მისი სახლიდან სკოლის კარამდე საკმაოდ შორი გზაა გასავლელი. იმდენად შორი, რომ ადამიანი მოასწრებს თვალი გადაავლოს საკუთარი ცხოვრების გზას. ქალბატონი ნაირაც ამ გზას 53 წლის განმავლობაში ყოველდღე გადიოდა. ალბათ რამდენი დარდისა და ოცნების მესაიდუმლეა ეს ძველის ძველი ქვის ყორეები. დროის ტალღა ძველ ორღვეფებში მიმოფანტულ მახსოვრობის ვებალოტებს მიაგორებს და კენჭებად აქცევს, რომელიც თავის მხრივ უამრავ საინტერესო ისტორიას, სიხარულსა თუ დარდსი მახსოვრებს. მაგრამ ისინი ჩუმად არიან. ასევე ჩუმად ატარა ქალბატონმა ნაირამ თავისი დიდი დარდი და ტკივილი, რაც მისი ერთადერთი ვაჟის გარდაცვალებას უკავშირდება. მისი ცხოვრება, მისი მოღვაწეობა გმირობაა. დამეტყინოთ, ეს სიტყვები არ არის გადაჭარბებული. ის იყო თავდადებული პედაგოგი, თავგანწირული ბებია და უბრალოდ ღირსეული ადამიანი. მისი ბიოგრაფიული სურათის შექმნისას ერთი მეტაფორული ფრაზა მახსენდება კინოფილმიდან: ეს გზა ტაძართან მიმიყვანს. მოდით კიდევ ერთხელ გავიაროთ გზა, რომელიც ყველასათვის საყვარელი და პატივსაცემი ქალბატონი ნაირა მასწავლებელი ცოდნის ტაძართან მიჰყავდა. ამ გზაზე ხომ ყოველი ნაბიჯი მას თანაბრად აახლოებდა საკუთარი ტრაგედიით გამოწვეულ ტკივილთან და პროფესიული ვალდებულებებით გაგუებულ სიხარულთან. წარმოვიდგინოთ, რაცნელად მისაღწევია სულიერი წონასწორების შენარჩუნება და იმ დიდი სიყვარულის მოპოვება პატარებისაგან, მან ასე სრულყოფილად რომ მოახერხა. საოცნებო მასწავლებლის პროფესიის დაუფლება საკმაოდ გვიან მოუწია. მას შემდეგ, როდესაც საკუთარი შვილების ღირსეულად აღზრდა და სწორყვასა დაყენება დაასრულა, იგი უდიდესი შრომის მოყვარეობით და მონდომებით შეუდგა პედაგოგის პროფესიის შესწავლას. ის მაშინ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ სწორედ მისი საყვარელი საქმე მისივე სულიერი ხსნის საშუალებად გადაექცეოდა. როგორ დაიწყო მისი ცხოვრება? 1926 წლის 15 აგვისტოს ჩოხატაურის რაიონის სოფელ ზემოსურებში, გლეხის ოჯახში დაიბადა ნაირა შალვა სასულიკიკვაძე. 1943-დან 1950 წლამდე სწავლობდა ამავე სოფლის სკოლაში. 1955 წელს დაამთავრა ოზურგეთის მაშინდელი მახარაძის პედაგოგიური სასწავლებელი. 1956 წელს კი მუშაობა დაიწყო სოფელ ნასაკირალის ჩაის მრეწველობაში. 1958 წელს დაოჯახდა და საცხოვრებლად გადმოვიდა სოფელ დვავზუში. 1968 წლიდან კი მუშაობს დვავზუს საჯარო სკოლაში ფიზიკისა და ქიმიის კაბინეტში ლაბორანტად. 1974 წელს გადაწყვიტა სწავლის გაგრძელება და ჩააბარა ბათუმის პედაგოგიკის და მეთოდიკის ფაკულტეტზე, რომელიც 1979 წელს წარმატებით დაამთავრა. როგორც პედაგოგმა 1989 წელს დაიწყო მოღვაწეობა. სკოლის არქივებიდან ამოღებულ ინფორმაციით მის ხელში 8 თაობამ გაიარა. 105 მოსწავლეს გაუღვივა სწავლის სურვილი და შეასწავლა დედაენა. მისი ყოფილი მოსწავლეებისათვის ის მარტო ჩვეულებრივი პედაგოგია და უსაყვარლესი მასწავლებელი და მეგობარი იყო. 53 წელი გაატარა მან სკოლაში. განათლების სისტემაში ბოლო დროის განხორციელებულ რეფორმებს ის ფეხს უწყობდა. ის ყოველდღურად მუშაობდა საკუთარ თავზე, დადიოდა ტრენინგებზე. მიუხედავად ასაკისა, მისი გაკვეთილები ნამდვილად პასუხობდა თანამედროვე პედაგოგიის მოთხოვნებს. 2011 წელს კი 75 წლის ასაკში ხანმოკლე ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა. ეს არის გზა, რომელიც მან ღირსეულად განვლო. ეს პირველში რაც შემოგვიანე მიგონდა თქვა ქალბატონ ნაირაზე, ეს იყო ის, რომ ის ძალიან განათლებული პიროვნება და მისი საქმის უანგარო შეყვარებული. ბავშვებისადმი არ ვიცი როგორი გრძნობა ჰქონდა, ალბათ თვალები მიწყინავდა, როცა ბავშვებს ხედავდა. ეს გამოიხატა მაშინაც გარდაცვალების წინაპრებს, როცა ის მოვიდა სკოლაში. მთელი ბავშვები მისი კლასის შემოეხვია მას. ეს იყო, არ ვიცი, ალბათ საბოლოოდ მისი დამშვიდობა გამოიხატა ამ მოქმედებაში. ძალიან განიცადა ჩემი მდგომარეობა მან, რადგანაც ჩემი შვილი და მისი ვაჟი სანდრო ძალიან კარგი მეგობრები იყვნენ.
და როდესაც ეს ამბავი დავუნდა და მოვიდა ჩემთან და მითხრა ნუ გეშინე მასწავლებელ მასწავლებელს მე დახვდა ისეთი სანდრო ყოველთვის ბუნებაზე იქნება და მართლაც მოხდა ასე ერთდღეს მოვიდა მისი ვაჟი მე და ჩემ მეუღლესთან და ჩემთან და მითხრა რომ მე უნდა წავიდე და პესოს შვილები უნდა ნახო თბილისში ჩაიდო სადღაც მუშაობდა მოდი რუსეთში იყო და დედამ ისუთხრა რომ ისო ვერ ნახეო პესიკის ბავშვებიო და ეს ფული მიშულებს გადაეცი ძალიან კარგი სანახავი იყო მაშინ სამი ძალიან ალბათ ისიც ამ ქვეყნიური ცხოვრებისთვის ემზადებოდა რაც შეეხება ნაირას მეგობრობას არასოდეს არ ვიღალავდი ისეთი მეგობარი არასოდეს არ მახსოვს ვინმესთვის ისეთი სიტყვა ერთვას რომ ის ვერ სანანებლად ჰქონოდეს მას ყველასადმი თბილი ყველასადმი ყურადღებიანი და მისი საქმის ნამდვილად დიდი ოსტატი როცა პეცარჯო ტარდებოდა ის გამოიტანდა პეცარჯოზე მისი კლასის ნამუშევარს ეს იყო რაღაცა აი საჯარო წასაკითხი მოხსენება ყველანი რა თქმა უნდა კაპაციტეტით უსმენდი არაფერს არ გამოკონებდა არაფერს არ დაკვირდა მის საკუთარ მოსწავლეს ყველა პლუს ის იმაშვებოდა თავის მოხსენებაში აღწერდა კარგი დედა იყო ძალიან ყურადღებიანი კარგი მეუღლე იყო მიუხედავად იმისა რამდენი წელი მეუღლის გარეშე იმუშავა ერთხელ შეუქმნა კარგი მის გაჭირებაზე და კლასთან არ მიუტანიებს ის მხარში ედგა მის შვილიშვილებს ორ თავს სულს არ იშურებდა მათთვის ისე უყვარდა და ბოლოს კითხვა რომ ნუნუკა მომიხარ ერთი ამყარ დამთავრებას ეხისცებოდა მეტი არ მინდა და ყველა გარდამართლა ცხოვრობამ და მაგრამ ვფიქრობ რომ ამყარ ისეულად დაამთავრებს ჩვენ სკოლას ხისეულად მოეწყობა უმაღლეს სასწავლებელს და მისი სახელი ყოველთვის ნათელში იქნება ჩემოდა ეს იქნება რამდენად ყველები კარგი შემიძლია ძალიან ბევრი კარგი შემიძლია მასზე თქვა იმიტომ ის პიროვნება იყო ძალიან შვიდი ძალიან ხალასი რომ შეიძლება იყოს აი ესეთი პიროვნება იყო ძალიან თბილი ქალი იყო თბილი მიღებულება არავინ ჩემს კოლექტივში რომ აიღასთან ახენებოდი ხომ შეიძლება ადამიანებს შორის ხდება რაღაცა თანდახან გაუგებრობა იმასაც მაგრამ ეს არ მოხდა რა არასოდეს ძალიან კარგი ძალიან კარგი პიროვნება უაღრეს ატარებს ძალიან გული დაგვწუდა მისმა ამ ქვეყნიდან წასვლა მაგრამ მე მგონი ის იმ ქვეყნის ცხოვრებაში ამჯერად სტუმრად თავბეტონ ფუკულიკონ დამკვართ ის თავს საჯარო სკოლაში ფიზიკას ასწავლიდა ქალბატონი ნაირა და ქალბატონი გუგული წლების მანძილზე ერთად ერთ კაბინეტში მუშაობდნენ მასთან სტუმრად მისული სახტად დარჩი ვიცოდი რომ ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა და ველოდის სახლში გუნდოთან თქვათ მოკლებული დახდებოდა ის კი თხილის ხეივანში საგაზაფხულო სამუშაოებით იყო დაკავებული შაოსანი ქალბატონი ხელჯოხით ხელში შემოგვიდა თუცა ჩვენი მისთვის მიზანი შეიტყო თვალსაც სამლი მოადგა ვიდო და კითხვა პასუხის რეჟიმში ჩაგოწერა ინტერვიუ მაგრამ ისე საუბრობდა ვეღარ ვაწყვეტინებდი გთავაზობთ ინტერვიუს მცირედ ნაწილს ვრცელი საუბრიდან რომელიც ჩვენ მასთან სტუმრობისას ჩავწერეთ ისე მალე აითვისა კინოს გაშვება ხო ფილები იყო მას რა კინო რენგი მქონდა უკრაინა კინო აპარატი ხო და ისე კარგა და ყოველთვის უთმობდი ბიოლოგიას უთმობდი ქიმიას ჩემ კაბინეტს და უჩვენებდა სწრაფად სამი წუთის განმავლობაში გადახვეული ჰქონდა ლეთი და ხელად ისე ემსახურებოდა დადიოდა კეჭილსინდისერა და ბოლოს აღეძრა სულილი ვისწავლი გუგული მასალები მეთმახსოვს ხიგნები დრო დადიოდა
და ვისწავლი გუგული მასწავლებლო და აგერ ვარ მეთქინო თხარი დარი მითხრა აგერ ნაირო ნუ გეშილია ლენა მითხრა ნაირო გამოდა ემზადა კონსპექტები წერა ჩემს კაბინეტში ისეთი ხელი ჰქონდა თხილობით ლამაზად და რაც კი შემეძლო ხელს უწყობდი გამოტანე ხსაწყოებს მე რომარი ეცალა მე შევიტანდიში და დავიწყობდი დარიზანდიზე მეცადინეობდა და მაშინ დაწყებითები ხუთწლიანი იყო და ხო ხუთწლიანი იყო ხო და ბათუმის პედაგოგიური ინსტიტუტი იყო და ახლა უნივერსიტეტია ბრწყინვალე ჩაბარა მისაგანი გამოცდება საძენ და მავიარებდა რაც გამოცდები იყო და სადინდოდა ქეთინა ერთი თვე 15 დღეში ბრწყინვალე მატრიკულით ჩამოვიდა და ეგარა გათარვიცოდი ეს დაუსრებელზე თუ იყო და ასე რა აღარ მახსოვს დაუსრებელს იმიტომ რომ ოჯახის ქალი როგორ წავიდა და ორი შვილის დედა ახლა ერთი სტუდენტი არის კომეტერტმეტეში ხო და გმირობა ამაგის გაკეთება მაგასაც ხო და მდგომარეობა ხო და წინვალე დაიცო სახელმწიფო გამოცდებით ერთი დაახლოებით ორი წელი სანდიემ დაიხადა მაგრამ აკვეჩილი ჩააბარა კომისიაში ვეყავი მეცი და დარიც და ჩვენი შედგენილი ქულები შეჯამდებოდა მაყნეობაში ხო მაგრამ ნაირაზე დავდეკი პერზე მეორე კატეგორიაზე დატოვა მასწავლებელი როგორ ქართული იცოდა ძალია ზონჯევა დარეკა ერთი კაიკლასი გამიერია ძალიან კარგი თავმაშვილი იყო ერთი კოტე თავმაშვილის ისა ილია თავმაშვილი იყო სათამაქე კი ქეჭალა ხო იმის შვილიშვილი კაკუნი იყო გადასარევი ხო კაკუნას ბიჭი ვასუკა ხო ხო და თერაპერი გავანო იყო ვასუ მასალები სახშვე მიხდი ამოცანა და გავარკლიე მოვიდოდა მაგრამ და ეს კლასი ყავდა ხუთი ბიჭი იყო ერთ მეორე სპეცესი და მან ძლიერი ამოცანებია მაშინ კითხვებით ეხსნებოდა და ახლა ერთ ბორტომზადე მაგრამ კითხვა რა არც ერთი ამოცანაში სულ არ მომეწონა სახელმწიფო შეიძლება ნაირა დაიწყებდა დავით გურამიშვილი და დედა ერთხელ რომანტიკოსე ალექსანდრე ჭავჭავაძე, გრიგოლ ბელიანი, ნიკოლა ზრაშვილი. ხომ აღარ რომანტიკია? აქედან მოიყარა რაღაცა რა არის ციფრა რომანტიზმი და თეკლაში. რომი მედიანობა და ყველაფერს მიშრალდა, მოკლედ გაგიზებოდი ამას უკეთესი ჩატარა. სადაშეის გალი მომემხრე საწყალმა. მირცეთ პირველი კატეგორია მაი არაფერს გასვლას იქნებ. აი და უცხი ღია გაკეთილი მოისმინეთ ერთი მეორე პირველებმა მაინც აღარ ამგასვლა სამდულას მე აღარ იყო მეც აღარა ვარ ცალფეხი ცალთვალი ჩაფრიანი წელიანი ყველანაირად განადგურებული ქალი ვარ აბა რა უნდა ის მომტირალდეს სემო დაიღავა მითხრა რომ გუგული ყველაზე დიდი და ძლიერი მწოხარება ჩემი შენი ისა რომ შეიძლება ისოს გარდაწასვლა შეგძლოდა შენი ისა ახოს მაგ ყველა დღე დავდივარ და მე ჩავდივარ წამწევი იქინე გამორჩეულია ხომ მე და დარისთან იყო 24 საათი ერთად ეყავით და ჩემთან განსაკუთრებით ჩემს უკანა ხელსაწყოებში იყო და ოთახში იყო იქა და ისმენდა ამ შემ გაკვეთილებზა გადაქონდა ავა ფიზიკა იქნება კერჩილო და მაგრამ მათემატიკის ნაწილი ხოჭრია და წაგიდის მასალები და ყველაფერია ტაქტი და მოპყრობა და რა ვიცი დიდაქტიკური დაყოლება ბავშვებს და პედაგოგებსაც ხოჭრია ორ ბავშვთან და ოჯახთან და ერთად სამსახან ყველა ამას ისე აუწყო ფეხი ისე აუწყო ფეხი რომ კაი პოლიტიკოს აუწყო შინას მუშაობას ისეთნაირად აუწყო ყველაფერს ფეხია ყველას უყვარდა მართალი გითხრა გუგული არ იმუშაო ასე მიჩიოდა გულს მოიარებდა იყავ ისე ახსოვდა ისი წყენ ოთარი შეხვდა თვითონ და ე რა ჩემისთვის ხო ოთარი ოთხა სიკვდილა არა ნაირა მასალებო თქვენ ამ სოფლის რელიქვია ხარო დირექტორად ყავდა მამია ხავთასი
უდიდესი მომთხოვნელობის ადამიანი. ითხოვდა, ბავშვი ყოფილიყო დისციპლინირებული. სწავლობდეს, დღიურის გარეშე სკოლაში არ მოსულიყო. გაკვეთილების გაცდენისთვის ქრისტეს წინი იყო გამოცხადებული. უნდა მიგეკითხა სკოლაში, რა ქმნიდა მაღალ აკადემიურ მოწრებას. ბავშვი, რომელიც დღეს სკოლაში არ მოვიდოდა, კლასის ხელმძღვანელი, სასწრაფუნდა მისულიყო მეორე დღეს, თუ მეორეც არ მოვიდოდა, აღმოეჩინა გაცდენის მიზეზები და ბავშვი მოეყვანა სკოლაში. აკადემიური მოსწრების ყველაზე პირველი იყო ქმედება იმისა, რომ ბავშვი გაკვეთილზე იჯდეს. ამას ვახერხებდით. ამის მომთხოვნელობა იყო ჩვენ სკოლაში და ჩვენც ვასრულებდით. ზოგიერთი მასწავლებელი უმრავლესობა ისეთი იყო, რომ ამის დავალებას არ სჭიროდა, თვითონ იცოდა თავისი მოვალეობა და ასრულებდა, ზოგს ავალებდნენ და იქნებოდა საუკეთესო პირობა. შემოღებული იყო მშობელთა მორიგეობა. გაეკონტროლებია უნდა მორიგე მშობელს ყველა ბავშვი. უკვე წამოზრდილი ვაჟი ყველა დღე სისტემატიურად 4 კაცისაგან შემდგარი კომისია ამოწმებდა ჩანთებს, საჭირო სახელმძღვანელოებს, რვეულებს. თუ საწერკალამ იყო საწერკავლეს, პასტები შემოვიდა იმას, რომ ბავშვი ცარიელი არ ყოფილიყო და თვით მამიას 30-მდე პასტა ჰქონდა თავის კაბინეტში, ვისაც არ ეკლებოდა იმისთვის, რომ ჩამოერიგებია. თვით დირექტორი მამია ხალთაში იყო უაღრესად ბრწყინვალე ადამიანი, უანგარო, მომთხოვნელი, საუკეთესო მცოდნე მისი სპეციალობისა, ისტორიისა და საზოგადოებისა, და ეს ჩვენთვის გადამდები იყო და ცუდი გაკვეთილის ჩატარება არ შეიძლებოდა. მასწავლებელი მარტო ის კი არ იყო ჩვენთვის, ვინც ჰანი ბანი შემასწავლა მათთვის. მასწავლებელი იყო ჩვენთვის ის უსწავლეიც, ვინც სამამულო გამაჩვენა დაკვირტულვაზე. მასწავლებელი მარტო ის კი არ იყო ჩვენთვის, ვინც გამოსაყვანა მომავალზე სუნგველო და იფიდის ბანდურზე. მასწავლებელი მარტო ის კი არ იყო ჩვენთვის, ვინც კათლის ჯოხით მიჩვენებდა გლობუსზე ქვეყნებს. მასწავლებელი იყო ჩვენთვის ის გუთნის დედაც, ვისაც ხნულში მარცვალ მასწავლას წვიოდა უფლის. ქართულ ამბავს გვაზიარე და გვიკვლიე ძები, ახლა ყველა გეთხოვებით გეთხოვებით ძები. მარკუს ტენირად უნდოდა მაგუს ტივილიან, ახლა იმ ძებს მიუყვებით ნაცნო ბილიკიან. დადა მავიწყებს 1 სექტემბერს, 1 კლასსა და 1 გაკვეთილს, ჩემო პირველო მასწავლებელო, მისი ხმა უში სამუდ მეში. დაგი შემოგვარდა უშუალოდ ნატო დაგი ჩვენთვის გააკეთებს მას გიწვით მადო მასწავლებელი შორის ალერტი ამა ქართული თბილი ანბანი მასწავლებელი ნორჩი სკოლაში ჩამოქართული თოვლის ლამბანი მასწავლებელი გულისხმიერი ქვით ამდელა ქვით მეგობრად მასწავლებელი მარდე ძლიერი მარდე აული არ მიგებო მასწავლებელი ჩვენში ყვარულში განათებული როგორც ოცნება მასწავლებელი სინდის ნამუსით მხოლოდ ხალისი პატიოსნება მასწავლებელი სიტყვა ფთიანი ბუდა მამულზე ფიქრით გათული მასწავლებელი ბართლად ფთიანი რათკი კარგია რათკი ქართული მასწავლებელი ამ ქვეყანაზე სიტყვითებული სამითებული მასწავლებელი ზედა ენაზე მშობელ ენაზე შეყვარებული მასწავლებელი უძილო ღამე ნორჩებზე ფიქრი დაუშრობელი მასწავლებელი ზოგჯერ უშვილო მაგრამ ახალში ბავშვი ცნობელი მასწავლებელი რამდა გვავიწყო ჩვენთვის ზრუნა და ჩვენთვის შრომობდა ქვეყნა და არცერთი მზენი არ იყო მასწავლებელი რომ არ ყოლო ჩვენ სახელთა დაგივიწყეთ ქვეცხოვრებით ვისაც დამწუბუკი იყოს ქვეცხვით მშობიური მოვიდა გაზაფხული ზესხილებმა გაათქო დედამ შენოც ვირფასონა ირამასავლებობა გიყვარდა სიცოცხლე და მოხანათურად შემოგებარა სიკვდილი. სიკვდილის მოახლოებას გრძნობდით, რასაც არ იმშვიდით. ბევრი სიკეთის მოტანა შეგეძლო ოჯახისათვის, მეგობრებისათვის, მეზობლებისათვის და განსაკუთრებით დვაბსუ საჯარო სკოლისათვის, სადაც 43 წელზე მეტი იმსახურე, სადაც შენი სითბოთა და სიყვარულით მრავალ ბავშვს გაუგულე სიკეთის მარცვალი.
ნაირა მასწავლებელი ძალიან გვენატრებით და განსაკუთრებით მეოთხე კლასელებს. ბევრ კითხვაზე მიწევს პასუხის გაცემა, რადგან ძალიან გაუჭირდა პატარებს ასეთი სათნო თბილი მასწავლებლის განშორება. გულდასმით ემზადებოდი საბოლაო ღონისძიების გასაკეთებლად მეოთხე კლასელთათვის. ასევე დიდი რუდუნებითა და მონდომებით შეადგინეთ ტესტები ბუნებაში, რომლის განხორციელება თქვენ ვერ შეძელით, რასაც შემიძლია უწოდო შეწყვეტილი გაკვეთილი. მიუხედავად იმისა, რომ იყავით ტრაგიკული დედა და მეუღლე, მაინც უხვად ვინაწილებით სითბოსა და სიყვარულს. არასდროს არ უგძნია პატარებს თქვენი სულიერი ტანჯვა. გადმოაბიჯებდით თუ არა კარის გულს, იქვე კარს მიღმართ თქვენი დაბი და ბაება. დააბზუს საჯარო სკოლის პედაგოგებს, მოსწავლეებს, არასდროს დაავიწყდება თქვენი მართალი და ძარღვიანი სიტყვა, თქვენი ტკბილად და თბილად შესწავლილი დედაენა. ეს პატარა სიტყვა მინდა დავასრულო პატარა სტროფით, რომელიც თქვენ ძალიან გეგვარდა. გულო სანამ გული ქვია, გულო უნდა მტკიოდე, გულო უნდა მიერთულო, მიმკვე საექიონდე. მადლობა, დღეს მისი შეგაწუხა და შენ გაღარიბოთ ინტერვიუ სკოლაზე. ჩვენ სკოლის ისტორიის შესახებ ცოტა გამიგვია. უფრო მეტად მაინტერესებს ყველაზე რთული წლები, როცა უკაფასობა იყო, უყველაფრობა იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს დააძლია სხვა სკოლა. ამან თავის დავით მაინც დაასვა რაღაც პედაგოგზე განხეს სფეროს, მაგრამ დღეს მასთავარია, დღეს სკოლა მოვიდა ჩვენამდე და დღეს უკვე სხვა აღმოჩენების წინაშეწყდა კანხელსამისო და მე მჭირალოს ის ასე ვთქვათ რეფორმები რასაშვებდა და ამ პარადრი გახოცეულდება. ეხლა ესეც აუბრუნდეთ წასულს ხა გავისებაც რა ხდებოდა. 1990 წელი მძიმე ნახსოვ საქართველოს არ იყო შუქი, არ იყო ტრანსპორტი. ნებისმიერ ქართველს მძიმე ყოფა შეეცდებოდა ცხოვრება. ერთად წირის ბიუჯეტი არ მომავლე გამიმა, რომელშიც ცხოვრება მიხდებოდა. ქვეყანაში საერთოდ ხელფასები არ ზრდებოდა. ფული არ გაქვთ, ხადებდა თავობა. მასწავლებლის მინიმალური ხელფასი 30 ლარს შეადგენდა და შესაძლებელია ისიც არ მიიღებოდა. იყო შემთხვევები, როდესაც მასწავლებლები ხელფასის არ მიღების გამო გაიფიცნენ. თუმცა ცხოვრება ადამიანის ღიმილი თავით გადაგებული დადიოდნენ. იმ პერიოდში ოზურგეთში მამა გრიგოლმა ბებიჭაშვილმა გახსნა სასულიერო კურსები, სადაც ეხით მიხდებოდა ხალხურა თოვში წვიმაში. ზოგჯერ გამიხდენია კიდეც და თავიერთი დანაკლისად მიმაჩნია, ნითხე მაგალითად თუ გამიხდენია, ვინაიდან ისეთი მაღალი განის გაკვეთილები ტარდებოდა და ძალიან დიდი ცოდნები მოახდინა ამ სულიერებამ ოზურგეთის რაიონის თითქმის იმ სკოლაში კი, რომელიც სპეციალისტის მაშინ ეწრებოდა ამ კურსებს. მადლობა უფას, რომ დღესდღეობით მდგომარეობა მასწავლებლისა გამოწოდა. ნაირა მასწავლებელი ნამდვილად მაგალითია ყველა მასწავლებლის მიზან უპირატეს ზოგიერთი ახალგამოცდილებისთვის, რომლებიც შედიან და ეწრებოდნენ ნაირა მასწავლებლის გაკვეთილებას. მისი სულიერი გარემო, რომელიც ძალიან დაუბრუნებელი იყო თავისი ცხოვრებიდან და ამდენადე იგი გაკვეთილებზეა კავშირებთან ურთიერთობაში არასდროს გამოისახება და ყოველთვის აი მართლაც მომიხმდეთ ხო, ყოველთვის კითხულობდა, ყოველთვის ემზადებოდა, აი მე მნახავდი უსახმეთა უსახმეთას. სულ მოდა, რომ ახალ რაღაც ახალი შეეტანა კავშირში, სულ აი ძმუნ გამონათქვამზე ხუთის გამართლებას ამახვილებდა. და ამიტომ ძალიან დიდი დანაკლისია ნაირა მასწავლებლის ჩანაცვლებისთვის და მეთქვათ, რომ მასეთები კიდე გამოიყვანს და მრავლად ჩვენ სკოლაში. ფუტაშეეს მესეს თვლი, რომ პირველად როცა გავიიქე მისი გარდაცვალების ამბავი, თითქოს ერთი ადგილი გულში ჩამწდა, რომ მას ნამდვილად შეეძლო რაღაცა განსხვავებული მიეცა ბავშვისთვის. ისე მიდა დაუბრუნდა ნაირა მასწავლებელს, მიუხედავად ასაკისა.
და დღეს ჩვენი ასაკო ადამიანებს როგორ ასე ვთქვათ მონხსენიებენ და მათთვის დასაქმების პერსპექტივა ნაკლებად რა ადამიანის მუშაობს ისინიც რაღაცა ერთგვარად შიშით უყურებენ ყვარიდენ დღეს ვიფიქრო რომ ესეთი ადამიანები როგორცნაირად მოსწებული იყო უნდა მაქსიმალურად შევინარჩუნოს. შემდეგ და შემდეგ ეს დამოკიდებულია ერთმანეთის მიმართ. ახლა მაინტერესებს როგორი იყო მაინტერესებული როგორც გებია. ანუ ვეტე განსვათ ისეთ გადამხედეთ. ძალიან მომთხოვნი შეიძლება და ძალიან ფეში შეიძლება მაინტერესებს. არა არა მოსპარი პროგრამებია მართლა ბევრი იყო გული. ანუ იღებ თუ არა მისგან შემიშვებს. კი ყველაზე მეტი თავი ბევრია. ინტერეს ხანაერიც და ადამიანებს რა ხანაერიც და შევიდა და დავდა და არა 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 შეიძლება საერთოდ კეკ. ეხა მოდი მიამბე შენს ბეგოს. როგორი იყო ბეგოს სახლში, როგორი გახსოვს პატარაობიდან? აბა, დავიწყოთ აბა. კარგი ადამიანი იყო და საქმიანი. ეგეც გადაგვიდი ყველა სამკეთე. სუ პატარა როიყავი, რითი განებივრებდა ხო? მათამაშობდა. ასალდა სერსა. ოჯახში აბსოლუტური ჰარმონია. ეს სიტყვა დაბალი დემარაცია. ჩემთვის ის დედაშვილი ნამდვილად არის, ის როგორც შეიძლება. დედაც იყო მასთან. ჩვენ ერთად ძალიან ბევრი გადაიტანეთ ასე ვთქვათ. გასაჭირი ერთად. სტრატალი რაღაც სუსხანაირი ადამიანი იყო დედაშვილი. მაგისგან ერთი საწყენი ამახსოვს ზედმელი და ლაპარაკებული და გამომაზრდია შვილები და წავიდა მომხრი ქალაქში. მე არ ვიცი რომ უნდა ვიცხოვროს ის გარეშე, ჯერ ვერ წარმოვიდგენ. ჩოკოლადის მარცხნის სასტის და ჯერ მისი ნივთების ეს ერთ ხელით არ მიხვია, როგორც დაბალავა კიდეს. არც მე და ზევითაც არასულა ჯერ და ბავშვები გიჭეს ზევითაც. ეხლა მოაქვს თავისი შვილი ჩვენთვის. აქამდე ცოცხალი იყო მე 10 წელი. თუნდაც ასე იყო. მოდი ისე ცოტა შევცვალოთ ახლა მე ნაიდა მოწყებას. მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდებით დამხარო ცოცხალებას ატარებდა, ყოველთვის მიმარი და ყოველთვის მახსოვს. ყოველთვის ამბობდა ეს წალი, რომ მე სკოლის ეზოში შევდივარ, ჩემს გასაც ის სკოლის გარეთ. ბავშვებს ხომ არ უნდა მოახვიო ჩემი გასაჭირი და ჩემი ვებულება ხავს. ბავშვებთან სუსხანაირი ლაღი იყო საწვალე და კი არ უნდა ეს ხომ არ არის საქართველოს. პატარა ანასათვის მამამ თვალის შევლებაც კი ვერ მოასწრო. მიუხედავად ამისა, ანახთვის ნიჭით და ბებოს დახმარებით, გარდული გონების საშუალებით, მამის ხსოვნის უკვდავ საყოფად ახალ-ახალ წარმატებებს აღწევს. მას შეუძლია ყოველივე სიკეთისა და სიყვარულის განცდა, შეცნობა და გარშემოყოფთათვის გაზიარება. ანას მსგავსად ნაირა მასწავლებელმა უამრავი ბავშვი აზიარა ცხოვრების რთულ გზაზე გადადგმულ პირველ ნაბიჯებს, ისე რომ მის თალხს ამოს მისივე გულიდან გამომავალი ნათელი სხივი არ დაეჩრდება. ადრე გაზაფხულია, ხეები ჯერ კარგად გაკვირტულიც კი არ არის. ქალბატონ ნაირას ოჯახში სტუმრად მიმავალი მედაქი ჩემი შვილი ქრისტინა გზადაგზა ქვის ყორეებზე კანტიკუნდა და ამოსულ ლურჯ ბოლაიებს ვაქროვებდით.
ამასობაში ჭიშკარსაც მივადეკით. მის სახლზე სამგლოვიარო ნიშანია. სახლი თითქოს დაცლელი. ოჯახის წევრებსაც გავესაუბრეთ. შემდეგ კი ქალბატონმა დარეჯანმა ეზოკარი დაგვათვალიერებინა. მისი დათესილი მწვანილი კი უკვე ამოსულა. ქალბატონი ნაირას ბაღჩად საკუთაკუთად მომზადებია. ის ყოველ დღეს სავსე ცხოვრებით ცხოვრობდა. დღეს ისე ასრულებდა, თითქოს ის დღე ბოლო ყოფილიყო. აუცილებლად ყველაფერს მოაწესრიგებდა. დღეის გასაკეთებელ სხვალისათვის არასოდეს გადადებდა. ასეთი იყო ის სახლშიც და ასეთი იყო ის, როგორც პედაგოგი.